საღამომ შვიდობის. აურზაური ოცნების საქართველოში. Იმ ქვეყანაში, სადაც რუსული ხელისუფლება უარს ამბობს ევროპულ ოჯახზე და სრული სვლით მიაქანებს საკუთარ ხალხს ჩრდილოეთისკენ. Მხოლოდ ერთი გზა აქვს. Გავუშვათ ცნობილი მიმართულებით. Ერთხელ და სამუდამოდ გავითავისოთ, რომ ჩვენი გასაკეთებელი და ჩვენი შესაძლებელი, ჩვენი ტვირთია და არც ვინმე შეგვიმსუბუქებს და არც ვინმე შეგვეხიდება. Თუ ახლა არ გავიაზრებთ, რომ მეტის მოთმენაც და ატანაც შეუძლებელია, ხვალ გვიან იქნება. Თუ დღეს არ დავარქმევთ ამ ხელისუფლებას მოღალატეს და არ ვეტყვით, რომ მისი ფსევდოპოლიტიკური ცხოვრება ქართული და მასშტაბური ევროპული ფასეულობებისგან დაცლილია, ქვეყნის ისტორიული საგარეო კურსი შეცვლილი, სასამართლო სამართლისგან გამოშიგნულია. Economica მხოლოდ ოცნებისთვის ყვავის, კრიმინალი მხოლოდ სამინისტროს სტატისტიკაში მარცხდება, ხალხი შიმშილისგან კვდება, ჯანდაცვა ჩამოშლილი და თავდაცვა მორღვეულია. Მედია დატერორებული და მედია მენეჯერები ან დაპატიმრებული, ან დასაპატიმრებელთა სიაში შეყვანილი. NGO სექტორი და პოლიტიკური პარტიები ხელისუფლებისგან შევიწროვებული და დისკრედიტებული. ქვეყანა აოხრებული რუსული მეხუთე კოლონითა და რბილი ძალით. Კიდევ რა უნდა მოხდეს? Კიდევ რა უნდა დაგვიშავოს ამ ხელისუფლებამ, რომ ეს მართლა ძირგამძვრალი მოთმინების ფიალა საბოლოოდ დაივსოს? Რაც გუშინ პარლამენტში ხდებოდა თავისუფალი ქვეყნის რუსეთისთვის ჩაბარების პირველი მოსმენით გატანა. Იყო ყველა ჩვენგანის სირცხველი, რადგან ვაბედინებთ ამდენ სამ ხელისუფლებას. Ცემა, გინება, სიტყვიერ და ფიზიკური დაპირისპირება, კანონების თავზე გადახევა, დალეწილი მიკროფონები და დამტვრეული სკამები. Ეს სახეა იმ რუსული ოცნების, რომელიც დასამარცხებელი და მოსაშორებელია. საქართველოს ადგილი ევროატლანტიკურ სივრცეშია. Იმ მოკავშირე ქვეყნების გვერდით უნდა იყოს, ვინც გამოკვეთილად უთხრა უარი პუტინის რეჟიმს და დაუპირისპირდა რუსულ ტირანიას, ვინც გაბედა და თქვა, რომ რუსეთი ოკუპანტი და მკვლელია, რუსეთი დამპყრობელი და აგრესორია, რუსეთი დასაგმობი და მოსაკვეთია. ბერაიების თუ ბერიების ქართულ ოცნება დეპოსაც გასცდით, უკვე წითელ მოედანზე ხართ, კრემლის წინ და პუტინისთვის მორიგი ბოდიშის მოხდამდე პაკლონი არ დაგავიწყდეთ. Მე ჟურნალისტი დია მამისეიშვილი ვარ. Ეს დღეს სტუმარია და დღეს ვსაუბრობთ თავისუფალი სამყაროს სივრცის ეგრეთ წოდებულ აგენტებზე და ოლიგარქი ივანიშვილის რუსული გავლენების მართლა აგენტებზე. Მარში დღეს ორ ინტერვიუს შემოგთავაზებთ ზურაბ ჭიაბერაშვილთან და გია ბურჯანაძესთან. მათთან ერთად განვიხილავთ ყველაფერს, რაც გუშინ ხდებოდა საკანონმდებლო ორგანოში, რას აწერს ხელს ქართული ოცნება, რატომ არის რუსული კანონპროექტი ის, რის კანონად ქცევასაც ცდილობს ახლა ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება და რატომ აირჩია ძალიან დეკლარირებული გზა სრული სვლით წავიდეს რუსეთისკენ. ეს არის მთავარი კითხვები, პასუხებს მოვისმენთ ზურაბ ჭიაბერაშვილისგან. ის უკვე ჩვენთან ერთად არის სტუდიაში. მასთან დავიწყებთ ინტერვიუს და გადაცემის დასკვნით ნახავში უკვე გიორგი ბურჯანაძე შემოგვერთდება. მოგესალმებით ბატონო ზურაბ, პირველ რიგში მადლობა სტუმრობისთვის და პრინციპში ჩვენ უკვე დავწმუნდით და მათ შორის გუშინდელი დღე იყო ერთ-ერთი ძალიან თვალსაჩინო გამოვლინება, რომ ქართული ოცნება იკადრებს ყველაფერს, რაც დასჭირდება. სხვა კითხვა მთავარი პრინციპში იმაშია, რაში სჭირდება ეს ყველაფერი ქართული ოცნებას. Რატომ რუსული კანონი, რატომ მაინც და მაინც ახლა? დია, მოგესალმებით. ეს კანონი მართველმა ავტორიტარულმა რეჟიმმა მოამზადა მომავალი საპროტესტო აქციების საპრევენციოდ. ისინი გრძნობენ, რომ აუცილებლად მოდის დიდი ტალღა უკმაყოფილებისა ჩვენ საზოგადოებაში და სხვათა შორის ეს განპირობებულია მათ შორის, კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ამ ტალღის შანსი, რაც უფრო მეტ წარმატებას მიაღწევს უკრაინა ომის ფრონტზე, იმიტომ რომ ეს ავტორიტარული რეჟიმი ეყრდნობა რუსეთის ძლიერების მითს და შესაბამისად ქართული ავტორიტარული რეჟიმი ემზადებოდა ამისათვის და ეს კანონპროექტი და მისი კანონად ქცევა ჭირდებოდა იმისათვის, რომ გააკეთონ პრევენცია, ანუ ის ხალხი, რომელიც საქართველოში თავისუფალ აზრს წარმოადგენს, ის ხალხი რაც შეიძლება მეტად შეზღუდულად უნდა გრძნობდეს თავს, რომ ვერ გაბედონ ხმის ამოღება. ოღონდ ეხლა უკვე აი თვითონ ინიცირებას და კომიტეტზე განხილვას ინხელა პროტესტი მოყვა, რომ რეჟიმისთვის ამ კანონის გატანა უკვე პრინციპის საკითხი გახდა, ანუ მომავლისთვის კი უნდოდათ, მაგრამ ეხლავე რეჟიმა არ შეიძლება
სისუსტე აჩვენოს. Ანუ ავტორიტარული რეჟიმების ლოგიკა ზუსტად ასეთია, რომ მან არ შეიძლება ეხლა სისუსტე აჩვენოს, იმიტომ რომ საკმარისია მან სისუსტე აჩვენოს, რომ ის რასაც ის ემყარება შიშველ პოლიციურ ძალას, ის რღვევას დაიწყებს, იმიტომ რომ ქვედა რგოლები, რასაც ეყრდნობა ივანიშვილი, იტყვიან რომ ამან კიდე რომ უკან დაიხიოს, მერე მე ხომ არ გავიწირები. Ეს ასეც მოხდება, ეს რღვევა გარდაუვალია. Ოღონდ ჯერ ივანიშვილს, კობახიძეს და მის სხვა ქვეითებს გონიათ, რომ ყარად დგანან, იმიტომ რომ შიშველ ძალას ეყრდნობიან. Ამიტომ ეს მათთვის გახდა პრინციპული, ამიტომ მე არ მგონია, რომ პირველი მოსმენით მიღებაზე მათ ეხლა უკან დაიხიონ, რაც არ უნდა მძლავრი იყოს პროტესტი ორშაბათს და სამშაბათს და ჩემი აზრით უნდა იყოს პროტესტი და იქნება კიდევაც პროტესტი. Ოღონდ მათი ტაქტიკა იქნება, რომ პირველი მოსმენის მერე იძახონ, რომ აი ახლა ვენეციის კომისიაში ვაგზავნით და არ არის საჭირო პროტესტი, რაც ჩამოვა იმას გავითვალისწინებთ. არ გავითვალისწინებენ, ოღონდ მათი ტაქტიკა იქნება, რომ როგორმე იქნება პროტესტი მინავლდეს და მინავლებულზე ცოტა მოგვიანებით მერე მეორე და მოსმენი, მეორე და მესამე მოსმენით კანონად აქციონ ეს გამოპროექტი. Და სხვათა შორის ხალხის ძალის განცხადებები მოვისმინე, სადაც ისინი ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია როგორ იქნება დასკვნა, მაგრამ არა გადამწყვეტი. Მათ აქვთ უკვე მიღებული საკუთარი პოლიტიკური ვერდიქტი, რომ რუსული კანონპროექტი უნდა დამტკიცდეს და ქართულ კანონმდებლობაში გადაიტანონ. Აი, ჩვენ მუდმივად ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ ეს კანონპროექტი თუ ძალაში შევა, იქნება ძალიან დიდი საფრთხე ქვეყნისთვის. Მე შემთხვევით არ მიკითხავთ, ვიზია გათვლილი ესე, ოპონენტების დევნაზე რუსეთის სამებლად გადადგმული ნაბიჯია, თუ რაიმე სხვა მიზანი აქვს ახლა ამ სიახლის წინაპლანზე წამოწევას, რომელიც ჯერ არ ჩანს? Ანუ ქვეყნისთვის აზიანო, მაგრამ ბენეფიტს რას იღებს ხელისუფლება? Რამდენიმე. Პირველი, რომ მას სურს, რომ მომავალი პოტენციური პროტესტის მონაწილეები დღესვე შეზღუდოს. Რა თქმა უნდა, დაგეთანხმებით, რომ კრემლში გასაგზავნია სერგო ორჯონიკიძისნაირი ხელახალი დეპეშა, რომ ჩვენ აქ ავტორიტარულ რეჟიმს ვაძლიერებთ და არ შეგეშინდეთ, ჩვენ თქვენი ვასალები ვართ. Და მესამე ელემენტია, რომ ვინიჭდა გუშინ დარბაზში, ხო, არ უშვებდნენ დეპუტატებს, მაგრამ იქ ისხდნენ კოლექტიური ნანაკაკაბაძეები, ხო, ჯონდი ბაღათურიები. Ანუ ისინი ასავალ დასავალის მთელი, ასე ვთქვათ, გუნდი, რასაც ეყრდნობა იმთავითვე ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილმა 2013 წელს გვითხრა, რომ მისი საყვარელი გაზეთი არის ასავალ დასავალი. Ოღონდ 2013 წელს ეს ყველაფერი შეფუთული ჰქონდა სხვა პროდასავლური პოლიტიკოსებით და ძალებით, მაგრამ დროთა განმავლობაში ეს ყველაფერი ჩამოიცილა და დარჩა შიშველი ასავალ-დასავალი და შიშველი ასავალ-დასავალი იჯდა გუშინ იმ კომიტეტზე, ხო? Და ამიტომ ამ რეჟიმმა მუდმივად საკვები უნდა გადაუგდოს თავის ელექტორატს, რომელსაც აი როგორც ფასკუნს მუდმივად რაღაცა უნდა ჩაუდო, მუდმივად რეპრესიის ახალი მექანიზმი უნდა აჩვენოს. სხვაგვარად უკრაინაში რუსეთის მარცხის ფონზე, ევროპის კრიტიკის ფონზე მათ საარჩევნო ბაზას შიში და ეჭვი აქვს, რომ ეს რეჟიმი ხო არ ირყევა და რეჟიმმა მუდმივად უნდა დაუდასტურონ, რომ არა ძლიერად. თქვენ როდესაც საუბრობთ ბიძინა ივანიშვილზე, ძალიან ნიშანდობლივია მისი განცხადებები და მათ შორის ერთი განცხადება, რომელიც მან ძალიან ღიად გააკეთა, რომ ის მისტერის მას ძალიან მოსწონს საქართველო, როგორიც ის იყო საბჭოთა კავშირში და ეს პრინციპში ძალიან ბევრს ამბობს, ხო, იმ პოლიტიკაზე, რომლის სულის ჩამდგმელიც არის ივანიშვილი, განფორმებელი, ეს იქნება ქართული ოცნება თუ ხალხის ძალა, ალბათ არის ნაკლებ მნიშვნელოვანი. რა არის ამ კანონის მთავარი საფრთხე თუ გავითვალისწინებთ მთელამ განცხადებებს და მთელამ კურსს? აი, აგენტის სტატუსის მიკერება, ის რომ აი ანონიმური დასმენა წახალისდეს, ან მაგალითად პირად ინფორმაციაზე მოხდეს წვდომა, აი მთავარი საფრთხე რა არის? რამდენიმე საფრთხეა. პირველი, რა თქმა უნდა, ეს არის პიარი. აი გავიხსენოთ გარეჯი საქართველოა კამპანია. რა, ის ტერიტორიები, რომელიც სადავო იყო, რამე გააკეთა ამისთვის?
am regimul, Garibashvili, ar ertsxel shekhta Aliyevs, magram ra meksmenia imis taobaze, ro Garibashvilma esaketkhi dasva, rom ik sadats, tvkat, sakartvelos mokhalake ekhla vermitis, mosalotsat tu mosanakhuleblat, ik rame sheitso ara, ubrol saarchevnot chirdebodat es kampania ro vigatsas talakhi esrolon, kho, pirveli es chirdebat ro mudmivad tkuan, tkuenze, chemze nebismer adamianze ro eseni jashushebi, agentebi arian, iseni vneb საქართველოს ეროვნულ ინტერესებს. Ეს ერთი საკითხი. Მეორე არის რომ ძალიან ბევრი დონორი უარსიტყვის უბრალოდ საქართველოში ასე ვთქვათ გარკვეული პროექტების, რაც ყველას ჭირდება საზოგადოებას დაწყებული ჯანდაცვის და განათლებიდან დამთავრებული ინფრასტრუქტურული პროექტებით უარსიტყვიან. Ხო, რაც ისევ ხალხს დააკლდება ეს ყველაფერი. Ოღონდ ეს unda ასეც მოხდეს რეჟიმს, იმიტომ რომ როდესაც მათგან დამოუკიდებელი ფული ტრიალებს ქვეყანაში, ეს დამოუკიდებელი ფული იძლევა საშუალებას, რომ არსებობდნენ ხელისუფლების არახელისშემკური ადამიანები, რომლებსაც თავისი დამოუკიდებელი აზრი აქვთ. Და ხელისუფლების ამ ავტორიტარულ რეჟიმის სამიზნე სწორედ თავისუფლად მოაზროვნე ადამიანები არიან. Სადამდე შორ შეიძლება ეს წავიდეს, აი ჩვენი მაყურებელს მინდა უთხრა. Ყოველი მეორე ოჯახი დამოკიდებულია უცხოეთიდან წასული, უცხოეთში სამუშაოდ წასული ოჯახის წევრის გადმორიცხვაზე. Აი ამ გადმორიცხვების კონტროლამდე მივა ყველაფერი. Ხო, შეიძლება ადამიანს დღეს გვიყურებდეს და ფიქრობდეს, რომ მე რაში მეხება. Ან ფიქრობდეს, რომ ნუ კარგი, ეხლა უცხოეთიდან ფული თუ არ მოვა და 11 წყალსაკაცი თუ არ გაკეთდება ინფრასტრუქტურულ პროექტებში, ან 11 რაღაცა პროგრამა ჯანდაცვაში თუ არ დაფინანსდება, მე რა უჭირს. Მაგრამ თვითონ ოჯახები რაზედაც არიან დამოკიდებული უცხოეთიდან გადმორიცხვებზე, აი იმის კონტროლზე გადავლენ, იმიტომ რომ მათი ამოცანა არის, რომ აკონტროლონ ყველას ფინანსური ნაკადი, რაც მათი კორუფციული სქემის მიღმა არსებობს, იმისათვის, რომ ჩახშონ თავისუფალი მოაზრე, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი მერე გახდება დაშინებული იმისათვის, რომ ვაიმე მე არ შემეხონ. Ოღონდ აქ როგორც რუსთაველი იტყოდა, შიში ვერ იხსნის სიკვდილსა, ხო? Რატომ? Იმიტომ რომ მოხდება ისეთი რამ, რომ მადა აი ასეთი ავტორიტარული რეჟიმისა მუდმივად ახალ და ახალ რეპრესიულ მანქანაში ახალი და ახალი ხორცის ჩატენვას მოითხოვს და შესაბამისად ყველა ადამიანი გახდება ამ რეპრესიის სამიზნე და მსხვერპლი. კი, და ძალიან მნიშვნელოვანი ამავდროულად რას ამბობენ მეგობრები, ხო, ჩვენ გვახსოვს ჰარცელი, შაჰინი, დაგვიხმარეთ რომ დაგეხმაროთ. დღეს კელი დეგნანმა გააკეთა განცხადება, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ეს არა ამერიკული, არამედ რუსული კანონია. იქამდე იყო ნეტ პრაისის პრეს კონფერენცია, სადაც მან ასეთი რამ თქვა: ყველა ვინც ხმას მისცემს ამ კანონს, პასუხისმგებელი იქნება საქართველოს ევროატლანტიკური მომავლისთვის საფრთხის შექმნაზე. Paralelurat, Democratic Clevis Institute, Freedom House-ის განცხადება, რომ ამ კანონის მიღება გამოიწვევს შეუქცევად ჯაჭვს, როდესაც ავტორიტარიზმი გაფორმდება საქართველოში. Როდესაც ასეთი მკაფიოა განცხადებები, ხო, მაშინ ძალიან მნიშვნელოვანია გავყვეთ მოვლენათა ჯაჭვს, როგორ ვითარდებოდა პროცესები. Ოცნებამ ზუსტად მაშინ დააპატიმრა ნიკა გვარამია, როდესაც ჩვენ კანდიდატის სტატუსზე პასუხს ველოდით. Ახლაც ამ საკვანძო მომენტში, როდესაც უნდა გავიგოთ პერსპექტივა, გადაიზრდება თუ არა შანსში, 12 პუნქტიანი გეგმის ნაცვლად ვიღებთ რუსულ კანონს. Ეს ხომ არის მიზანმიმართული გეგმა, რომელსაც მიყვება ოლიგარქის გუნდი? Დეა, თქვენი და ჩემიც ლოგიკა არის ისეთი, რომელიც მიმართულია იმაზე, რომ შეიძლება ადამიანში გაიღვიძოს რაღაცა სინდისმა, პატრიოტულმა გრძნობამ, რაღაცა რაციონალურმა ლოგიკამ. დაივიწყეთ. ამ ადამიანებს გადაწყვეტილი აქვთ რა უნდა გააკეთონ. ძალაუფლების შენარჩუნებისთვის მათთვის ყველაფერი გაწირვადია, მათ შორის ევროპული მომავალიც. ეხლა სინამდვილეში და ოცნება ელაპარაკება ასავალ დასავალის მკითხვეთს, სხვას არ ელაპარაკება. ყველა შვილმა
აქ საზოგადოების ნაწილი, ვისაც ივანიშვილის ეს რეჟიმი არ მოწონს, იქ კიდე არსებობს რაღაცა ეჭვები, არსებობს, აი, რომელია სწორი ტაქტიკა, 12 პუნქტზე ვილაპარაკოთ, თუ იმაზე ვილაპარაკოთ, თუ ამაზე ვილაპარაკოთ. მაშინ როცა ისინი შიშულად და გაჭრილად გვეუბნებიან, რა არის მათი ინტერესი. რა თქვა გუშინ ყაველაშვილმა, აი, გუშინდელ სხდომაზე ყველაზე მთავარი თქვა ყაველაშვილმა. ევროკავშირი ჩვენი თვითმიზანი არ არის. Არა, მან მაგის გაგრძელება არგუმენტია მთავარი. Მათ არავინ და არაფერი არ უნდათ, რაც მოსთხოვთ სააკაშვილის გათავისუფლებას. Მათ არავინ და არაფერი არ უნდათ, რაც გამოიწვევს მათთვის რაღაცა ეტაპზე ძალაუფლების დათმობას. Მათ არავინ და არაფერი არ უნდათ, რომელიც ითხოვს დემოკრატიული ნორმებით პოლიტიკის კეთებას, რაც გულისხმობს სამართლიან არჩევნებს და რაღაცა ეტაპზე ძალაუფლების დათმობას. Ამიტომ ისინი გაჭრილად გვეუბნებიან, რომ ჩვენ ეს ყველა არაფერი არ გვინდა და შესაბამისად აქ ლაპარაკი რაღაცა არგუმენტებით, არგუმენტებს აზრი არ აქვს. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა ოპოზიციონერ დეპუტატს, რომელიც გუშინ პარლამენტში ფიზიკურად იბრძოდა. Ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა გიორგი ბურჯანაძეს, რომელიც ჩემს მერე ჩაგერთვებათ და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, იქ ლევან ცუცქირიძე იყო და სხვები იყვნენ. უღრმესი მადლობა ჩემგან ამ ადამიანებს. მე თვითონ ყოფილვარ პარლამენტში, მიმიღია ასეთ ხდომებში მონაწილეობა და ვიცი რამდენად რთულია, რომ ასე ვთქვათ, მოიცილო ყველანაირი ადამიანური რაღაცა ცივილიზაციური კულტურული ბარიერი და ამ ბოლშევიკებს ესე დაუპირისპირდა, რაც აუცილებელი მგონია და ამიტომ მადლობას ვეუბნები მათ. Და ცალკე გამოუგნებელი და ძალიან სასიხარულო იყო ქალი დეპუტატების შეუპოვება და შემართება, რომელიც ჩვენ უნდა. Უდაოდ და უღრმესი მადლობა მათ ყველას. მაგრამ კიდევ ერთხელ თქვა, აი ხო დაფიქრდეს თითეული მაყურებელი, თითეული დამეთანხმება ალბათ თითეული მაყურებელი, რომ სწორედ ამას ითხოვს დღეს საზოგადოება პოლიტიკოსებისგან. ითხოვს ამ ტიპის საუბარს. არა იმიტომ, რომ იმედი აქვთ, რომ იქ მსხდომ ბოლშევიკებს რამეს შეასმენენ, არამედ ითხოვენ ბრძოლას, ზოგ შემთხვევაში ფიზიკურ წინააღმდეგობასაც. ოღონდ კარგად უნდა გვესმოდეს ხალხო, რომ ლიმიტი აი ამ პოლიტიკოსებისა ის არის, რაც ჩვენ გუშინ ეთერში ვნახეთ. ეხლა მათ ჭირდებათ გარედან ათასებით და ათიათასებით დახმარება, იმიტომ რომ ცალკეული დეპუტატების ეს ძალისხმევა და თავგანწირვა ლიმიტირებულია, ზღურამდე მიდის, ხო? ამიტომ არის აუცილებელი, რომ როდესაც არ ვიცი ორ შაბათს, სამ შაბათს როცა იქნება, თუ ჩვენ ქუჩიდან ძალა არ ვანახეთ ივანიშვილს, ისე ივანიშვილს პუტინი ვიტ მხოლოდ ძალის პოლიტიკის ესმის. ძალის ჩვენებაში რას გულისხმობ? დღეს ბუნებრივად არის პარლამენტი და ისე რუსთაველი ეპიცენტრი. მაგრამ თუ არ გასცდა ეს პროტესტი რუსთაველს, ივანიშვილი შეგუებულია იმაზე, რომ რუსთაველზე შევიკრიბებით, დავიშლებით. დაშლაში მე არ გულისხმობ, რომ აინდამაინც ღამე უნდა ვათენოთ. მე წინააღმდეგი ვარ, იმიტომ რომ ყველაფერი აც გვღლის ჩვენ, აძლიერებს იმათ. პირიქით მე მომხრე ვარ, რომ რა შეიძლება სხვაგან გავიდეს და მანიფესტაციები იყოს მთელი ქალაქის მასშტაბით და საქართველოს სხვადასხვა წერტილში, იმიტომ რომ ჩვენ თუ ამას, ამ ბოლშევიკებთან ბრძოლას არ მივეცით სისტემური, ორგანიზებული და მეთოდური მხარე და არ მივეცით ისე, რომ პოლიტიკური პარტიებიც ყველა, არასამთავრობო ორგანიზაციები და მედია კოორდინირებულად მოქმედებენ, ამ ბოლშევიკებს გადაწყვეტილი აქვთ, რომ საქართველო იყოს რუსეთი. და ამიტომ ეხლა ყველაზე მთავარი რაც გჭირდება, გჭირდება მორალური სიცხადე, რაც გუშინ პარლამენტში ოპოზიციურმა დეპუტატებმა, მედიამ და არასამთავრობო ორგანიზაციებმა აჩვენეს და ეს მორალური სიცხადე არის ის, რაც გაგვამარჯვებინებს. და მეორე, მოურჩეთ ერთმანეთის მიმართ წუნიაობას, რომ შენ მაშინ იქ რომ იდექი, შენ რომ ის გააკეთეს. ჩვენ მხარეს ეს უნდა მოურჩეს. მე იმისთან არ დავდგები, იმანის პლაკატი არ გაშალოს, იმანის არ გააკეთოს.
დამთავრებულია ბოლშევიკური რეჟიმი გვაზის და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენ მხარეზე იყოს სრული კონსოლიდაცია. Და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რუსული კანონი არის ერთი ნაწილი იმ ძალიან მძიმე და ქვეყნისთვის საზიანო გადაწყვეტილებების. Რა ვნახეთ ხო გასულ კვირას იყო ძალიან დამაზიანებელი განაცხადი, რომ აგვისტოს ომის ხელახალი გამოძიება უნდა დაიწყოს თურმე ეროვნულ დონეზე. Ეს ინჯიამ გაახმოვანა, ქართულმა ოცნებამ აიტაცანო. Რა გამოდის ჰააგაში ჩვენ გავიმარჯვეთ არანაირი დანაშაული სამხედრო მოსამსახურეების ქართულ მხარეს გულისხმობ. Არ დადგინდა სამაგიერო, დადგინდა დანაშაული რუსეთის მხრიდან. Ანუ რაც არ გააკეთა ჰააგამ, იმას აკეთებს ინჯია და ოცნება. ესეც ხომ ნაწილია ამ რუსული პოლიტიკის, ბატონო ზურაბ? Dea, nachet, mecehan, gavixene, campania, garegi, sakartvelo, romasac, aranairi, kavshiri, chven eronul interesebtan arkonda. Igivi ari akats. Am temebis mudrivat gaxsnit, isinit stiloben, rom itamashon, zalian, chventvis, mtkivneul temebze. Ogond itamashon isero, gataron rusuli, რუსული პროპაგანდის ნარატივი. Ხო, რასაც 2008 წლიდან ატარებდნენ, ომი საქართველოს დაიწყო. Და მინდა ვთქვა, რომ ამას ერთადერთი მიზანი აქვს, ისევ აი ამ ფონზე, აი ამ აგენტების კანონის პარალელურად დაგვაბრუნონ იმ რეჟიმში, გააღრმავონ პოლარიზაცია, მაშინ როცა ხედავენ, რომ მათი არსებობის საფუძველი ერთადერთი არის მუდმივად ასეთ თემებზე მიდიოდეს ურთიერთ თავსლაფის დასმა, როცა ჩვენ გვაქვს უზარმაზარი შესაძლებლობების ფანჯარა ახლა რომ გავხდეთ ევროპის ნაწილი. Რა შეეხება აგვისტოს ომს, მინდა გითხრათ, რომ გარდა ინჯიასი მას გამოეხმაურა მდინარაძე, რომელიც დიდი ხანია ებრძვის 2008 წლის ოქტომბრის 16-23 რეზოლუციას, რომელიც ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ მიიღო. Მაშინ და ამაზე სულ ორ წუთში მინდა გითხრათ აუცილებლად მნიშვნელოვანი რა. Ამ რეზოლუციით ეს რეზოლუცია გახდა საფუძველი ყველა ჩვენთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებისა, რაც სტრასბურგის და ჰააგის სასამართლოებმა მიიღეს. Ეს იყო პირველი პოლიტიკური დოკუმენტი, სადაც ჩაიწერა ოკუპაცია, ქართველების ეთნიკური წმენდა, ის რომ ევროსაბჭო არის ერთგული საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტისა და ასე შემდეგ. Იმის გამო, რომ მაშინ აი იგივე ხალხი, ვინც დღეს ამ რეზოლუციას ებრძვის, ამტკიცებდა, რომ საქართველო ომი დაიწყო ამ რეზოლუციაში რუსების ძალისხმევით და მაშინდელი, დღეს რო ოპოზიცია ერქვა და დღეს რო ქართული ოცნების სპიკერები არიან, მათი ძალისხმევით იქ მოხვდა მეხუთე პუნქტში სავარაუდო პუნქტი საქართველოს მხრიდან. Მოქმედებებმა ხომ არ გამოიწვია საომარ მოქმედებათა ესკალაცია და დღეს ამას მდინარაძე ატრიალებს, რომ თითქოს საქართველოს დელეგაციამ ცუდ რამეს დაუჭირა მხარი. 100% საერთაშორისო დიპლომატიურ ფონდში არ არსებობს 100%-იანი გამარჯვება. მაგრამ როცა ერთ მხარეს გააქვს ესეთი მნიშვნელოვანი ფაქტორები, ეთნიკური წმენდის, ოკუპაციის, რომელსაც ემყარება ჰააგა და სტრასბურგი, არჩევანი რა იყო, რომ ამ ერთი პუნქტის გამო, რომელიც კიდევ ერთხელ რუსების და მდინარაძეების გამო მოხვდა იქ, არჩევანი რა გაქვს, რომ საერთოდ ჩააგდო რეზოლუცია, რომელიც რუსეთის ინტერესია, რომელიც არ ჩააცემენტო ის, რასაც მე ჰააგა და სტრასბურგი დაემყარება. იმ დღიდან ებრძვის ამ რეზოლუციას რუსეთი და იმ დღიდან ებრძვიან აი ეს ბოლშევიკები ამ ყველაფერს. Და რუსეთმა არ დაუჭირა მხარი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება. Რუსეთი პროტესტის ნიშნად დარბაზიდან გავიდა, იმიტომ რომ იმ მომენტშივე ყველამ აღიქვა, რომ ეს საქართველოს გამარჯვება იყო და რომ ეს პოლიტიკური დოკუმენტი მომავალში ითარგმნებოდა ჩვენს სამართლებრივ გამარჯვებად სტრასბურგის სასამართლოს და ჰააგაში. Და ეს ისინი სწორედ კრემლიდან დავალებით ცდილობენ ფუნდამენტი გამოაცალონ ჩვენს დეიურე დამოუკიდებლობას, ჩვენს სამართლებრივად მყარ პოზიციას საერთაშორისო არენაზე. ომის ხელახალი გამოძიების დაწყება არის პოლიტიკური განაცხადი. ცხადია, პოლიტიკურ განაცხადს სჭირდება პოლიტიკური კონტექსტი. იმის გათვალისწინებით, რაც ხდება დღეს უკრაინაში, მგონი ძალიან ცხადია 2008 წელს რა მოხდა, როგორ დაიწყო ომი, ვისი ინიციატივით, ვინ განახორციელა აგრესია. აი ამ ფონზე ამას რატომ აკეთებს ქართული ოცნება, თუნდაც იდეის დონეზე, ვიდრე პროცესი დაწყებულა? ხომ არ არის მიზანი ყოფილ მაღალჩინო ოცნებზე და მათ რიცხვში პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილზე გასვლა, მისი დადანაშაულება, რადგან დღესაც ხედავთ ხო, რომ მესამე პრეზიდენტს ჯიან და მას მიზანმიმართულად კლავენ. მათ
Cartul ოცნება მიდის va bankze, იმიტომ რომ ისინი წაიტნონ ჩიგრძნობენ თავს. Sinamdvileshi ise ki ar aris rom ekhla modi davelodot Ukrainis omis sabulo shedegs da mere gaekves ragats. Sabulo shedegi garkveulia da miukhedavad imisa ro es bolshevikebi rusets gulshematkivroben. Mat aseve zalyan kargat itsian ro Rusetti, marțul, iconul ăsta, misi srulic rahi, garda ualia am omși. Amit o misiune picroben rom, videre e schadi gahteba, da, schadi gahteba am zaphuls, videre e smohteba, mad, ise cea cementon, tavianti autoritarului regimi. Am campanitați, omi sa cartelom daitsko, da am uțuet, is agente, biscanu, de dar spune bulivar, schvara me epsat, ise cea cementon rom, rodesat, Arkinis parda gaiuris da gamkhop mahazma unda gaiarus, Ukraina Moldova ikid darches da amatma daktovon rusul sirtseshi, imito ro gharibashvilebis mdinaradzebis da zogadad Ivanishvilis am rusuli rezhimis arsebobis shesadzrebova kholod rusul sirtseshia. An Ucrainii zomamde შესაძლებელი იყო იმ გაურკვეველ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, როდესაც დასავლეთს რუსეთთან კონფრონტაცია არ უნდოდა და ნაცრისფერი იყო ზონა. Ეხლა როცა შავთეთრია, მათი არსებობა შესაძლებელია მხოლოდ რუსულ სივრცეში და ამიტომ ისინი ცაიტნოტში გრძნობენ თავს, ხო, ბევრი ადამიანი მისვავს ასე შეკითხვას, რომ კი მაგრამ ეს ხო წარმოუდგენელია ამის კეთება, რატო აკეთებენ? თვითონვე ხო გრძნობენ, რომ შუაში ბევრი ადამიანი, რომელიც ჯერ კიდევ ყოყმანობდა, იმათაც აუცხოებენ საკუთარი თავიდან, ხო? რატო უნდა აკეთებენ? იმიტომ რომ გრძნობენ რუსეთის გარდაუვალ მარცხს და ცდილობენ, რომ ისეთი ვითარება შექმნან საქართველოში, რომ ევროპამ უბრალოდ სტატუსი კი არ მოგცეს, სტატუსზე კი არ გითხრას უარი, საერთოდ ხელი დაიბანოს საქართველოს და ხელი ჩაიქნოს და თქვას, რომ ნუ აი ამ ეპოქაში საქართველოს ვერ უშველეთ და ალბათ 30-40 წლის მერე შეიძლება გაიხსნას ახალი ფანჯარა. Ეს არის მათ გონებაში და ეს არ უნდა დაუშვათ, რომ ვიდრე რუსეთი უკრაინაში სრულ კრახს განიცდის, მათ ამ ჩაცემენტების საშუალება მიუცეთ. Ძალიან დიდი მადლობა. მადლობა პასუხებისთვის. ზურაბ ჭიაბერაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. Რამდენიმე წუთში ჩვენ გიორგი ბურჯანაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში სტუდიაში. Იქამდე მოვისმინოთ გამოხმაურებები. Freedom House-მა გავრცელა განცხადება. Პარალელურად ამერიკული მხარე პირდაპირ ამბობს, რომ ეს არ არის ამერიკული კანონი და ეს არის რუსული კანონი, თუმცა ქართული, უკაცრავად რუსული ოცნება ჯიუტად იმეორებს, რომ ამერიკული კანონმდებლობის ანალოგი სურთ საქართველოში. Მოისმინოთ გამოხმაურებები, ქართული ოცნების პასუხები და შემდგომ ბრუნდებით სტუდიაში გიორგი ბურჯანაძესთან ერთად. Ვერცდებით საერთაშორისო საზოგადოების შეშფოთებას, რომ თუკი პარლამენტი მიიღებს საქართველოს ორ კანონპროექტს უცხოელი აგენტების შესახებ, ამას საშინელი ეფექტი ექნება სამოქალაქო საზოგადოებასა და მედიაზე. მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას, გადასინჯოს ეს კანონპროექტები. Არავინ არ საუბრობს შინაარსზე, თუ რატომ არის ეს კანონი პრობლემა და რატომ ეწინააღმდეგება, ვთქვათ, არ ვიცი, აი რასაც ვისმენთ ჩვენ ხო, არანაირი კონკრეტიკა, არანაირი შინაარსში შესვლა. ერთადერთი, რაც მცდელობა ჰქონდათ, არის, რომ ამ კანონპროექტს მოახვიონ შლეიფი, რომ თითქოს ეს არის რუსული კანონი, აი რა შვაშია საერთოდ რუსული კანონი. Net price მოუწოდებდი უფრო დაწვრილებით გაეცნოს იმ ინფორმაციას, რომელიც შეეხება ამ კანონპროექტს, ასევე გაეცნოს ევროკავშირის მხრიდან გაკეთებულ მოწოდებებს საქართველოს მიმართ, რომელიც ეხება არასამთავრობო სექტორის მეტი გამჭვირვალობის უზრუნველყოფას, ეს იყო ერთ-ერთი მოთხოვნა ევროკავშირის მხრიდან, და დაასახელოს კონკრეტული არგუმენტები, რით უშლის ხელს მეტი გამჭირვალობა საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. დაასახელოს კონკრეტული არგუმენტები და არა ასე ზოგადი და მოუწოდებ ორმაგი სტანდარტების გამოყენებისაგან თავი შეიკავოს. Ახლა უკვე ვიწყებთ საუბარს გიორგი ბურჯანაძესთან ერთად, რომელიც არის ჩვენთან ერთად სტუდიაში. გუშინდელი, ძალიან მძიმე განხილვის შემდგომ და სხვათა შორის ძალიან ნიშანდობლივია ის, რომ გიორგი აღმოჩნდა ერთ-ერთი იმ რამდენიმე ადამიანს შორის, რომელიც ბოლომდე დარჩა, ბოლომდე დააფიქსირა საკუთარი აზრი, რატომ არ უნდა მივიღოთ რუსული კანონი და ეს მოახერხა მან სიტყვიერი შეურაცხყოფის ზეწოლის მიუხედავად, იმიტომ რომ რაღაც კონფლიქტს ხმამაღალ საუბარს ხედავდით კომიტეტზე. გიორგი, პირველ რიგში უნდა გკითხოთ, აი როგორ განვითარდა პროცესები პარლამენტში, საერთოდ რა ხდებოდა, რა უნდა დავარქვათ გუშინდელ დღეს პოლიტიკურად და სამართლებრივად?
Madlova moțoiștis de ea, ertertertu cozer tuli trei, ho parlament, ce mi-a urcut șef strebi, parlamentare, mi-a mișcat la via, mergu și întâi trei, ho albet ertertertu cozer tuli, rato, mi-a dat cu tepsat, mi-a dat mi-a dat, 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 mi-a Pirovit, ați vinit anonsroi, că aveți romelit tia supleba se gaule nesahtes, tia sunda conde sa șoaleba, ic, da, este rosmara. Și s-a spus și meu nehe beuri, are sunt orbe organizații, s-ar umat gereli beuri, upleba dam soli beuri, s-ar umat organizații, s-ar umat gereli beuri, ademiani, robeli celba, am anonis pocuede, vis parcul și ochteba, de mare matar și zlot doma, sami barieri zgaula momiția, imi spus ro, o taham de miu soli gaui. Da, și gnit vin de acutat, s-a intrat. Și gnit parlamentare beuclen, de iconen, e să-ți cuate munhe. Ramdeni mi-a spus că toți cei tia de mieni romlebi zâmc anum proșcarsu ceren. Da, mi-a spus că opoziționerii bine romlebi zmeure gai. Pane, sunt națiile opoziționerii bine. Merișe mai ușes. Mara, dar tuli samușau care mai gai. Elieha, sunt kiva. Teroris tabal registri gușeni care mai samușau arhorțial de boda. Eșaric anoni romelit. Hoiți ce ai făcut ieri? Armat care ne rog vii gata organizația, vii gata media să schiule ba care da finanțe va schiuri grebs, mat echebat da mat ubrat săhal să arcăm tăsă şemdek. Aram să aram să siarari, întoro. Și alba vii gata să scutubeți să listi ne picraro, esteti canoni marto, esteti canoni. Amara ruset maro es canoni mii, o tauiz droze. Ucat greșe guliav nahot, ram dgo mare oba ruseci. Mane hai ruseci. Uplebe dam soli, mane hai tu arăsam toro organizația media, tauiz opali. Ara vii nagarari. Nahet rom SSR-i dar asițos. Dar amitom, Europa ხდება რომ ესეთ canus tu საქართველო მიიღებს, დემოკრატიულობა და ასე შემდეგ, ყველაფერი გამორიცხული იქნება. Amitom, არის რომ ჩემთვისაც, როგორც უფლებადამცველისთვისაც, როგორც ახოდამცველისმოადგილისთვის, რომელსაც კონსტიტუციური ვალდებულება აქვს, ადამიანის უფლების დაცვასთან ერთად, ჩემი კომპეტენციის პარკლებში, ევროკავშირში გაწევრიანების კუთხით, ყველაფერი გავაკეთო, მიმაჩნია რომ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით ყველაფერია გასაკეთებელი. Ყველა მაყურებელმა მინდა იცოდეს რომ ეს კანონპროექტი შეიძლება ფიქრობდეთ რომ დღეს თქვენ არ გეხებათ, არ ეს არ არის და ესე რო არ იყოს, ასე თქვა და ამ კანონს რო ესეთი გავლენა არ კონდეს, ევროკავშირის 27 წევრი ქვეყნის ელჩი, ევროკავშირის დელეგაცია, ამერიკის შეერთებული შტატები, ყველა ქვეყანა, გაერო, ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია ესე ხმალა მოღებული არ გვეტყოდა რომ არ გააკეთოთ ეს, იმიტომ რომ ყველა მიცის ამ კანონს რა მოყვება ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ დღეს აუყვებით რაღაც პროპაგანდას, დაუჯერებთ რომ უი ეს არც თუ ისე საში კანონია. გუშინ გაშხერდა რომ იქ რაღაც სახელს შეუცვლი და აგენტს არ არის, რაღაც სხვა და არ ქვან, წაუაგენტებს ასე შემდეგ ან რაღაცა. ამით თითქოს ხო რაღაცა შეიძლება, არა. Ერთადერთი რამე უნდა გავაკეთოთ, უნდა შევეშოთ ამ კანონს. ყველაზე კარგი შეფასება დია რაც მინდა მაყურებელს შევახსენო, 2022 წლის ივნისში ჩვენ ევროკავშირის კომისიამ შეგვაფასა. ვაკმაყოფილებდით თუ არა ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს და რაღაცეებში გვითხრა რომ კი, რაღაცეებში გვითხრა რომ არა და მოგცა 12 რეკომენდაცია, 12 წინაპირობა. ამ საკითხთან დაკავშირებით პირდაპირ არის იმ დოკუმენტში მსჯელობა და რა თქმა მიარი რომ საქართველოში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების და მედია ორგანიზაციების ორგანიზაციების, ვინც ასე ვქოთ დაფინანსებას იღებს ამ კუთხით, მომწესრიგებელი კანონმდებლობა შესაბამისობაშია ევროპულ სტანდარტებთან. Ანუ რა მდგომარეობა და მოცემულობა დღეს გვაქვს? ევროკავშირს ნათქვამი აქვს, რომ ის ევროკავშირის, ესე ვქოთ, რაც საუკეთესო პრაქტიკად ითვლება პოლიტიკა როგორც ეს გადაუდოთ, იმასთან სრულ შესაბამისობაშია. Რაც კარგი არის, იმას დგებით ახლა და ვცვლით, და ვცვლით და ამაზე თან პირდაპირ გვეუბნებიან, რომ ამას თუ გააკეთებთ, კანდიდატის სტატუსი გამორიცხულია, შემდგომი წინსვლა ევროკავშირისგან გამორიცხულია და ამის გაკეთება ამ ქვეყნისთვის, ამ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში, როცა უკრაინაში ომია, არის სრულიად დამღუპველი და აი გუშინ მე ერთ-ერთ გადაცემაში, რის გამოც თქვენ გადაცემაში მოსვლა ვერ მოახერხე, ესეთი რამ თქვი რომ საქართველო ეხა ამ კანონის მიღების შემთხვევაში ახდენს რაღაც თითქოს გემის 360 მთლიანი იმით დატრიალებას და სხვა მიმართულების წასვლას, იმიტომ რომ დღიდან საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენისა, დღიდან საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებისა, საქართველო მიისწრაფის დასავლეთისკენ, დასავლეთი არის ამ ქვეყნის გეზი, ეს ჩავწერეთ კონსტიტუციაში, ეს გვიწერია დამოუკიდებლობის აქტში და ეხლა ვაკეთებთ იმას, რომ დასავლეთს ვეწინააღმდეგებით. თან გუშინდელ კომიტეტზე მაპატიეთ, ძალიან გამიგზელდა სიტყვა და აქ დავასრულებ პირდაპირ.
Rad cola zemet ad mem sudat mu esmada esiko Mihail Kavalashvili am kanon proktis autori, khmala moghebuli izaghta am frazas. Eseti Eurokavshiri mi ar minda da mas moqavda magalitebi. Tu Eurokavshiri me metqis ro Mihail Saakashvili una gavatavisuplo. Tu Mihail Eurokavshiri metqis iseti ragats gaqetebas ratsats mi arve tanqbebi. Eseti Eurokavshiri ar minda. Eurokavshiri me iseti una mimiqos rogorits var. Struliad absurduli ragatsa. Jer erti esari arasori manipulatsia da mtsteloba. Titkos, să spun că Eurocaușiris mimartule, bici arumate, bloba, da, bral, des, Mihail Saakashvili, sakme, se arse, ce am tovași, amaze, pilda, pilda, marari, să spun că tormetina, pilda, bogog, de isuna, șeva, srulo, čvenda, im isari, să spun că Saakartvelos, gasache, bie, Eurocaușiris, kenda, Mihail Saakashvili, argașueba, tu concretul politicos, dupsunda, ima stuara, ca teps, isarșele, da, bral, simitorom, man tormeti puncti, arși, asrula. Georgi, tu ne-am potrom, arcțulit, sudit, da, isar, salian, tu alsa, cine, mi-am smis, hai, da, hand, cu ne-ri, da, bici, salian, capio, politic, organ. Nimeni mai este. Nici asam chiar este romelit cu ochiin scutoma sutzva boda. Eurocaușiri samartalze, eurocaușiri instituții, zede politicaze. Chem ze gatcile bit meteici isman. Ai ramdeni tauit meteici ista. Pirolat nica sam chiar este. Imașica da ucatetro. Ertatui tauit, ertatui culeuș autore bit. Man romelit eurocaușiri Saakartvelos integrația șeche boda. Anman zâm beuri iti sam mi martule bit. Da iman zâm carga iti stro Saakartvelos amas tuga ketebs. Anu automatul adwords mi ketebs. Este cu Saakartvelos. Ise eurocaușiri mi smas cu am uam rau mara alma colega. Ma mitom me pirda pirmi șemilia mitra utra sazogato basazda. Mem gonia ruam cutchit albat agzan sasa Horgelorie otchia, maze pasuhiro. Dia, ratma unde matacician, romei se tocat amis saciroeba, ametapzi artgas, da tu eurocaușiria, da inna hausamas, candidati status și Saakartvelos tu izgamorit schulie. Da candidati status se titko si se ula pare că obtruiesc ragața i setia, martevi, am temis gaia, gaupa sure bahteba. Titko si nominaluri, a fost de ara per benefit. Candidati status iari udidesi gasagebi, se tocat isaris gasagebi, misro, tu am status mi vigept, atlian mi maximum perspectiva și în ragați periodis mere, ce înzei, ne vedem ochi de bulirogor, vimuș. Tu șeuzlep, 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 tu Saakartvelos konoda ekonomikuri da sotsialuri ketildgeoba. Da ეს არის ევროკავშირი. ევროკავშირის თუ ვიქნებით ეს გვექნება ავტომატურად და ასე რომ ამიტომ არის რაღაც ეპოქალური მოვლენა და ამის ესე ვთქვათ ვიწრო ტექნიკურ საკითხებამდე დაყვანა ბუნებრივია არასწორია. Და ვინც ეს კანონპროექტი დაწერა, იმაც ძალიან კარგად ესმის ეს ყველაფერი. Cineandrușii escanăm proiecte de la cartul maotznebam romelis gahmoana halchis zelam principi și arta mazeară se oskit cu niște mdei. Gheorghe, ce-ți mizan mimartul cceva ze sau vrop? Tu cu cineandrușii ai. Realuri problematică am cu haneși rari. Scho, rusul i gavlenis ca zliereba. Momovali s-a ptrebi rusetis canda, am mimartul abitu controlăm dgomare obanu. Ragamodis rom cartul eotzneba, ebrzu este sau ur gavlenis de masala cu problema. Rom cu haneși zalian medgrad gaidgas, pesui rusul ma gavlenam. Este schomaci. Ჩვენებს რეალურად ხელისუფლების მისწრაფებებს. Თქვენ ასაც ეს თქვით რომ თქვენ ერიდებით პოლიტიკურ განცხადებს გააკეთებას, რა თქმა უნდა, ვერიდები და ჩემი საქმე არ არის, მაგრამ იმ ფარგლებში გეტყვით, რასაც უპასუხებ ამ თქვენ კითხვას, რასაც ფიქრობ, რომ ჩემი მანდატი ამის საშუალებას მაძლევს. Გესმის რამდენიმე დღეა და გუშინაც თითქოს ესეთი პროპაგანდა მიდიოდა, რომ ეს არის ამერიკული კანონი გადავწერეთ და ასე შემდეგ. Მაგრამ მოსახლეობამაც და ყველა მინდა იცოდეს, ამერიკელებმა ეს კანონი რომ იღეს დაახლოებით ერთ საუკუნის წინ, რატომ იღეს? Იმიტომ რომ ეს იყო მეორე მსოფლიო ომის წინა პერიოდი, მათი მტერი იყო იმდროინდელი ნაცისტური რეჟიმი. Da, mi-i sinagoga sa absolut. Mi-i gasna mereu, se tocmai trebuie sinagoga sa gamoi. Am zis, trei sinagoga mi-i rebulie, se tocmai canon. Da, mi-i istorie, ideologie, prevenție, o mati mi-i zanit. Ce mi-i zanit? Mi-i zanit, mi-i zanit, mi-i zanit, mi-i politica, anu este tocmai germanului, nacistului politica, arcareului cu americul și de politica. Gaulene ar muiecti, ne meream, am canonit asta, rog, orsuci, comunism, sa se epizode, da, se șemdec. Anu, trei oponentis, politicis, gaulenis minimiseba. Da, trei. Am canon swigept, Richard, Chuen, Warkmeut, agent, imedamian, romlebic.
Am cunoscut puls riscavan de rog, dacă mare bisahit. Donorul, harta cera sa keteben. Uam ravi permeri sargeblo summit. Uam ravi, este cu atât economicul reactiv, uam ravi tardeba. Uam ravi, adamieni suplebis, dar suahteba, iar saia se doram de nimet. Căsero, șec mi-s lidan saia, milioni adamieni susac samahlebrui consultație, gatsemul, milioni samahlebrui consultație. Uam ravi sua tehnicuri da media proiecte, ce ni mas rogada hedot, online media, romle bisahit, ce ti cargi de gamor ce ulie, hola dame tahbe bit, hola donorul im harta cera sa de gatarie. Și am mai unevitru, am dat sau cu ecneps, romantă, gada sa hadis, gada ptelema, gada i hadis, gada sa hadis, gada sa hadis, agro, da isini meri, cu ecmare bine, nu s-a scris cu ațele, ne-am pus. S-a cartolat și mai unevitru, isini ganheul ichnebian, rogurt, matmir gada htili, beneficiare bine, ichnebian, agente bine. Ragamodi se s-a scris cu ațele, am canonit, urept, i-a scris rogurt în ters. Da, amito Marie s-a scris, am canonit, ara periara ca americul tant, au izdroze Vladimir Putin, m-ați escanonise, ți-ar muat din arotit, că o să se americul icanon proiect, scada am care bai comara real urât. Trebuie să ne aducem mirebuli mecanismii. Da, am șam trăvașe, ce tu, da, salur fondeps, da, salur puls, da, salur cu ecane bismir, da, harda cera, sa agui comtise, rogorț, oponent ebis, politicuri, se tocat, vihața, im trebis, mier, kad moritzul, da, maribas, mașin ce ne se tocat, zalien didi problema cu acta, am cu ecane salbat, ce m taubas, zalien carga taxos, radidi datur tua conda, da, aux, im de, da, maribas, Romesa ce nu-i reptul, uți scoc cu ecane bidan. Pandemia cona, summit listin, ho, orietas, uți li saham ce pe buget, umete sa anuale bitam, harda cerite, da, mare bebiti u seboda. Anu, are pola peri ca cere bulico, dar peri ar mușau. Da, amitom, pola scarga tuna guaxo desro. Da, saur, pinion septembr zola, are izalien sa și am cu ecane stuis, da, ești marti uraga si țina și da orcebit. Da, orcebit, anu, da, saur, tis antonimi am șam tohoși, are ruseti. Da, e pola peri amasul trist. Da, ruseti rațari, pola un carga tuiți. Da, mău câte blobis da cargoa, a da dămieni suflebis arar seboba, da are neri democratis nasahi. Da, e tucare trom șeva gemă, ce ne interviu, tucare ne are ert halak sene, tucare ne saubar și răm sinem duile și agente, bat, huelas ca muți hadă bite si kneba, me same sectori media toase șemdec, vizar al deba, musah leoba beneficiare bai, susta da amit mindea șeva gemă, tucare ne tani interviu, a dămieni bistuis, razianis momtania escanon proiecti romul, lic ase giut ad gaus cartul oțnebas. Megușin, rodavit ca saubar. Am să răsărit de câteva ocazii, dar știți deputatii a Irakului, Daci, Beraia, m-am mitrăro, să idem niște om, chibavi caro, sînăm de la șeie, să tocăt mete nervis, fals cu dar gheară, se poate, este tip mete metodiari, analogia, analogia, martiva ce gulie gău, să nu tu ruseti, să ramu cu am canos ruseti, când a xedos mand rest, tu ipovi, suple, bădam sus ruseti, veri povis, tu unda mas nona xos, arasam turb organizație, veri povis, unda ne xos damu cu debel jurnalist, veri povis, da saluri punde bi, tu eroi cot da saluri pondis armat genel de roge ico de tro magalitat tu ero vigatsas khars uchert imas koqanashi agentse zakhian tven kho itqit ro are im koqanashi opereraba sheuzlebelia his qetilnebit modis ragatsa da imas agentse zakhian ratkmauna fondebi da koqanebi gadaqveten ro sheqveton dakhmareba da es dakhmareba vis sheuzqdeba dakhmareba sheuzqdeba im fermers im svada svada tsril eso tvkat mezarmes romelis svada svada startapis sakhit funksionireps Dacmare bășe uțleba, ima da mi-a nepsrom, eta caravt magaltat advocatis puli. Vințam canon si revs, mat samar lebrui dacmare bășe roda cerdeba, mersmuna tiseni saia și an uple bi sacartolo și an saarta și orsogam ciorolo bășe samar lebrui un harda cerestui sa armiul în matalta, matalta advocatis sa șoleba, mara am organizație și adam i-a remedia romățat sa advocati ar auta mi sa șoleba arapt. Es am haos care kneba zalian bevri rami sa șoleba. Rusa cirați mohta, erti ponde bi gaudien da meore am stigmit, agenti stigmit. Ცხოვრება ძალიან რთულია ადამიანების თვითონ და თვითონ ადამიანები წავიდნენ და აღარ მუშაობდნენ ამ მიმართულებით. Ამიტომ ძალიან საშიში რაღაცა არის, რა ძალიან ბევრი პერსპექტივა აქვს. Არ ამგონია ერთ გადაცემაში ყველაფერს მოყვება, ამიტომ მაპატიეთ თუ ძალიან ბევრი ვისაუბრე, მაგრამ მინდოდა და ჩემი მცდელობაც მართ მაქსიმალურად ის არის, რომ ყველას დავენახო, რომ ეს არ არის რაღაც უბრალო რიგითი კანონი, რომლითაც ვიღაცა შეიძლება აგენტი დაარქვან. ისეთ ადამიანს, რომელიც შეიძლება თქვენ არ გიყვარდეთ, ან არ ხსენებოდეთ ძვირფასო მაყურებლებო, მაგრამ ერთმუნეთ თქვენამდეც მოაღწევთ ეს კანონი, იმდენად საშიშია შეიძლება ეხა ვერაცნობიერებდეთ, მაგრამ ხვალდა ზეგ რაღაც ფორმით ეს ისეთი იქნება, რომელიც აუცილებლად გაგერთულებს ცხოვრებას და რომელიც ამ ქვეყნის მომავალს იმდენად აზიანებს, რომ შეუძლებელი გახდება ესე ვთქვათ ქვეყნის დემოკრატიული დამოუკიდებელი განვითარება ადამიანის უფლებებით დაცულ სოციალურ-ეკონომიკურ უზრუნველყოფილ პირობებში. Ძალიან დიდი მადლობა გიორგი ბურჯანაძე სახალხო დამცველის მოადგილე პასუხობდა კითხვას. Მე გამძლეობას გისურვებთ, იმიტომ რომ ძალიან ხმაურიანი განხილვები. Ჯერ კიდევ წინ არის, ნახოთ რას გააკეთებს ქართული
სრული ოცნება, ფაქტი არის პროტესტი, ფაქტი არის ხალხის რეაქცია, ჩვენ მხოლოდ ისხა დაგვრჩენია საკანონმდებლო პროცესს დავაკვირდეთ. დღის სტუმარი დღეისთვის არის დასრულებული, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ კვირას. Მადლობა რომ გვეყურეთ, ნახვამდის.